რამემში დობის მითხრეს ეს მისალმება ძალიო ეხა ჩუმად რატო ლაპარაკო ყველას ძინა მე ისევ პეთხუმი ტანსაცმელი მაცვია და რატო ამ წამს მოვჭი ყველაფრის გაკეთება ის რაც დავიწყე შუა დღით როგორც კი დავიწყებდი შევიდოდი აზარჩი ხან ერთმოში და ხან მეორეს ხან მესამეს ხან მეოთხეს ხან ძაღლს ხან კატას და ძლივს გავედი ბოლოში ზუსტად პირველის ნახევარია ეხლა ამ წამს მოვჭი და არ შემეძლო რომ არ ამეთვისთა ეს ვიდეო იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრი ელოდებოდა და მეც ერთი სული მქონდა ლაკი საღებავი ვერ ვიცლი ხედა იმიტომ რომ ლაკი წამისვა ხვალანზე გამეცლება ან მაზეთ ან ქორწილამდე მაინც ეხა მას ავტვირთავ ამ ვიდეოს ის ყველაფერი რაც დღეს გავაკეთე ამ ვიდეოს ბოლოს იქნება და იმედი მაქვს ამ მუსიკას რაღაც ადევს YouTube-ი არ დამიბლოკავს და წესაშლილი არ გამიხდება ну ავტვირთა ყოველ შემთხვევაში და ნახავ რამდენიმე წამში. და სანამ ვიდეო აიტვირთება და სანამ ნახავ რა მოხდება. მე უნდა გავსუფთავდე, თორე ესე იგი ნახერხი, მტვერი, ბუნგალი, წუნკალი, ყველაფერი ზედმისვია. ხო, წერა ხო დავმალე ის. ყველაფერი ხო დავმალე ეს ხერხი, ციციციციც. ხო დავგავეკიდეც და მაყალში ხო ჩავყარე ისინ და მაღაზიიდა რომ მოვიდა, მოიტანა ხორცი და ბავშვებს უთხე ხა მაყალზე შეგიწოთ და გამოიტანა მაყალი. ეს რა არის შეკრახიაო და გამეცინა და მაინც ჩორთია რაო. მაინც იპო. ხო მეთქი მეუთხარი ერთი ცალი გავხერხეთ. მეტი არა მეთქი. ხელებში მოუკუდი და კარგი, კარგი. ერთხელაც რო უთითებოდ დარჩები ხო ნახავ და აი აქ ეს პაწაწინა ვიდეო იქნება დაახლოებით 5-6 წუთიანი ну მაქსიმუმად წუთიანი ვფიქრობ ისიც რომ დაემატება და მე მგონი საკმარისი იქნება ამ საღამოსთვის და ამ ღამისთვის და წეღა რომ ამონტაჟებდი მონაკვეთს თან ფიქრობი რომ ნეტამართლეს ეს სწრაფად კეთდებოდეს. იმიტომ რომ დაახლოებით დავიწყე. რომელი საათი? 12 საათიდან დავიწყე ხერხვა. მერე 2-დან 3 და სვალაგალაგ მივდიოდი და გადამეღო, გადა რაღაცა შევღებავდი, გავაშრობდი, დავიწყებდი გადაღებას და მოკლედ ძალიან აი პირველის ნახევარი შეიძლება პირველი ხდება უკვე. აი მაგდენი ხალი გავიდა და ვიდეოში ჩანს რაღაცა ჰოპ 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 მორჩა. ესე. თავს აღარ შეგაწყენთ, გემშვიდობებით, ხვალ დილამდე აუცილებლად დაგიბრუნდებით. კარგად. მადლობა ყველაფრისთვის.